თამამ მადლობა პირველ რიგში ჩვენ დავიწყოთ საუბარი ბუნებრივია მოკლე შესავალის რომელიც 14 ივნისს ეთმობა ჩვენ შესავალის გავაკეთეთ ამ თარიღთან დაკავშირებით თუმცა საინტერესოა ზოგადად რო გითხრათ ბოლო ერთი წლის განმავლობაში არის თუ არა რაიმე პოზიტიური ცვლილებები ამ მიმართულებით რაც თქმა უნდა ჩვენ გულისხმობთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით ცოტა ზოგადი მიმოხილვა დავიწყოთ და უკვე შემდეგ დეტალურადაც ჩაგიკითხებით რიგ საკითხებში მადლობა კითხვისთვის რეგიონის მიმართულებით თუ იმშელებთ ანუ ჩვენთან აჭარის რეგიონში მაგალითად ბათუმის მერიის ახალი პროგრამა იყო ინიცირებული, ეს არის პერსონალური ასისტენტი და ამ პროგრამას რა თქმა უნდა მიესალმება ყველა, რომ ეს პროგრამა ამუშავდეს და განხორციელდეს მაღალი ხარისხით. წელსაპილოტე პროგრამის განხორციელება უნდა ყოფილიყო, თუმცა COVID-მა ასე ვთქვათ შეიწირა ეს პროგრამა ამ ეტაპისთვის ჯერჯერობით ასეთი პერიოდი ჩანს ამ ყველაფერს. რაც შეეხება შეიცვალა თუ არა რეალობა დიდად არ შეცვლილა, თუმცა წლიდან წლამდე რა თქმა უნდა უკეთესობა გვაქვს, თუმცა არის მცირე ნაბიჯები წინსვლა და ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ შეშემო პირთა დამოუკიდებელ ცხოვრებას მივაღწიოთ და მათ დამოუკიდებლობის ხარისხი იყოს მაღალი. თამან, თქვენ აღნიშნეთ ერთ-ერთი პროგრამის გაჭიანურების შესახებ COVID პანდემიის გავრცელების ფონზე. საინტერესოა გასული წლის მიმოხილვისას ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა პანდემიამ, COVID-19-ის გავრცელებამ. რო გვითხრა, როგორ აისახა ახალი კორონავირუსი აჭარის რეგიონზე და არა მხოლოდ ამ კონკრეტულ პროგრამაზე, არამედ ზოგადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ცხოვრებაზე, მათ ყოველდღიურობაზე. გამომდინარე იქედან, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობა რთული იყო მიმდინარე წლამდეც, COVID-მა დაგვანახა ის, რომ პროგრამების შეჩერების გამო უფრო გართულდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხის მატება. პირიქით, ასე ვთქვათ, რომ შეანელა მათი ხარისხი იმის გამო, რომ პროგრამები შეჩერდა, პროგრამების დაფინანსებები გაჭიანურდა სხვადასხვა უწყებების მხრიდან, დისტანციურ სერვისზე გაჭირდა სწრაფი გადასვლა, იმიტომ რომ ქვეყანა ამისთვის ამსად არ იყო. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს პრობლემები დააწვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ისედაც მიუწვდომელ გარემოში ცხოვრება, ნუ მეტნაკლებად მიუწვდომელ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ბათუმში ასე თუ ისე მისაწვდომი გარემო არის მეტნაკლებად, თუმცა ვიცით, რომ მუნიციპალიტეტებში ამ მიმართულებით დიდი ძვრები არ შეინიშნება და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს მუნიციპალიტეტებში ფაქტობრივად დამოუკიდებელ ცხოვრებაზე კი არა და სხვადასხვა სერვისებზე ნაკლებად მიუწვდებათ ხელი და COVID-19-მა ეს უფრო ნათლად დაგვანახა, რომ სერვისების მიმართულებით სერიოზული ჩავარდნა ჰქონდა, იმიტომ რომ მიღებული შედეგების დაკარგვის რისკიც კი არსებობდა, რაც სერვისების გამოყენების შედეგად მივიღეთ. თომ, არის რიგი სახელმწიფო სერვისები, რის გამოლობაშიც ჩვენ გადაცემაში საუბრობდით, გვისაუბრია, თუმცა მეორე არის თქვენი ცენტრი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მხარდაჭერის და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრი აჭარა. აი ამ ცენტრის შესახებ, სადაც თქვენ იმყოფებით, უფრო მეტი რომ მოგვიყვეთ, რა ტიპის სერვისებს სთავაზობთ დაინტერესებულ პირებს, სად მდებარეობს ეს ცენტრი, აი მოკლე ესე ვთქვათ, მიმართულება რომ მოგცეთ, სად, როგორ და ჩვენი ცენტრი 2 წელზე მეტია უკვე ფუნქციონირებს და მაქსიმალურად ვეხმარებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს სხვადასხვა სერვისებზე წვდომის ხარისხის გაზრდაში, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მოქალაქეებს უმეტესწილად არ აქვთ ხოლმე სერვისებთან დაკავშირებული ინფორმაცია, არ იციან ხოლმე ის უნდა რომელ უწყებას უნდა მიმართონ კონკრეტულად, პირად გამოცდილების გაზიარებაც კი ხდება ხოლმე და დაკვალიანება საბუთების მომზადებაში მიხმარება, ასე ვთქვათ, და საკითხის ამომწურავად და ბოლომდე მიყოლა იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირმა თუ მისმა მხარდამჭერმა მაქსიმალურად მიიღოს სერვისი და მისთვის კი არ გართულდეს სერვისის მიღების პროცესი, პირიქით გავამარტივოთ და სხვადასხვა პროგრამებში უზრუნველყოთ მათი მონაწილეობა. სადაც კი მათი უბლებები იღვევა, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად მობილიზებული ვართ იმისთვის, რომ შემუშავოთ კონკრეტული ქმედებები, კონკრეტული სამოქმედო გეგმა იმისთვის, რომ
სახელმწიფო უწყებებთან ერთად მუშაობთ იმაზე, რომ მაქსიმალურად გამარტივდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მონაწილეობა სხვადასხვა პროგრამებში თუ პროგრამების შედგენის პროცესში, იმისთვის, რომ პროგრამების შედგენა და შემუშავება და განხორციელება ხდებოდეს მათი საჭიროებების მორგებით და არა ისე, როგორც ვიღაც სადღაც გადაწყვეტს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია ცენტრის არსებობა. ამ ეტაპისთვის, COVID-19-ის პერიოდში, ჩვენს ცენტრთან არსებული მობილური ჯგუფი ამოქმედა ევროკავშირის დაფინანსებით და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სერვისი იმისთვის, რომ გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, კონკრეტულად კი მობილობის შეზღუდვის მქონე ადამიანს და უსინათლო ადამიანს შეუძლია დარეკოს 591-227-83-ზე და საჭიროების შემთხვევაში გამოიძახოს მობილური ჯგუფი. მობილური ჯგუფის სერვისში შედის როგორც ფიზიკური თერაპევტი, ასევე ოკუპაციური თერაპევტი, პირადი ასისტენტი და საჭიროების შემთხვევაში შეიძლება მისთვის სასურველი ექიმის ბინაზე მომსახურება მიიღოს, ან თუ სხვა რაიმე სერვისის მიღება ჭირდება და გადაადგილება ერთი ლოკაციიდან მეორე ლოკაციაზე, ამ შემთხვევაში შეუძლია გამოიძახოს ეს სერვისი. რა თქმა უნდა, უფასოა, 5 თვის განმავლობაში განხორციელდება და იმედი გვაქვს, რომ წარმატებული იქნება და ამ ეტაპისთვის ძალიან გამოიკვეთა ის, რომ საჭიროება რეალურად არსებობს ამ სერვისის და საჭირო იქნება მისი გაგრძელება მომავალშიც. გარდა ამისა, ვმუშაობთ სახელმწიფო უწყებებთან ერთად იმასთან დაკავშირებით, რომ რაც შეიძლება მზად შევხვდეთ თუ იქნება განმეორებით მეორე ტალღა COVID-ის და იმ სტრატეგიებზე დღესაც ქონდა პირადად შეხვედრა მერის თანამშრომლებთან, ასე რომ მუშაობთ ამ საკითხებზე მაქსიმალური ჩართულობით და ვცდილობთ, რომ აღარ განმეორდეს ისეთი ფაქტები, როგორც იყო პირველ ტალღის დროს. ჩვენ სერვისების შეჩერებამ დააზიანა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, შობლები და ჩართულობა და სერვისის მიღება იყო ფაქტობრივად ძალიან გართულებული. აი თომა, ისევ შეგიძლია ჩვენი ხმის გაგონება ერთგვარი შეჯამების სახით? ძალიან მნიშვნელოვანია ასევე თქვენი ცენტრის საქმიანობა იმ მიმართულებითაც, თქვენ აქტიურად მუშაობთ არსებული მითებისა და სტერეოტიპების დასამსხვრევად, ასე ვთქვათ, და საინტერესოა კონკრეტულად COVID პანდემიის პირობებში, გარდა იმისა, რომ ყურადღების ცენტრში მოექცა პროგრამების ხელმისაწვდომობის საკითხი, ასევე საინტერესოა ეს პერიოდი, პანდემიის პერიოდი, როგორ აისახება იმ მითებსა და სტერეოტიპებზე, რაც არსებობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მიმართულებით. ხომ არ გამყარდება უფრო მეტად, ან ახალი მითები და სტერეოტიპები ხომ არ დაიბადება, ასე ვთქვათ? არა, მგონია, რომ ეს ასე მოხდეს კონკრეტულად, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მისამართი რაღაც სტერეოტიპები გამყარდეს, იმიტომ რომ პანდემიამ ფაქტობრივად ყველა სახლში გამოკეტა და ყველა შეუფნა ისეთი მდგომარეობა, რომ ფაქტობრივად სერვისებსა კი არა, გადაადგილებაც კი შეზღუდული იყო. ამიტომ მე მგონია, რომ ეს ზოგადი მდგომარეობაა და ყველა ადამიანს შეეხო, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს, ისე არ მქონეს და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით პრობლემები არ იქნება და არ გაძლიერდება, თუმცა ის, რომ სერვისების მიწოდება შეფერხდა, ეს რა თქმა უნდა იწვევს პრობლემებს და ამ მიმართულებით მეტია სამუშაო, იმიტომ რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციაცაა, რომ სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოფდეს, რომ იმ სერვისების მომწოდებელ ორგანიზაციებს შეუწყოს ხელი მაქსიმალურად იმისთვის, რომ სერვისები არ ჩამოიშალოს და მომავალშიც გააგრძელონ მათ ფუნქციონირება იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დამოუკიდებლობის ხარისხი გაიზარდოს. თომა, ძალიან დიდი მადლობა. თამათ არ შეექმნათ სხვა ტიპის პრობლემა. დიახ, თომა, ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებ თქვენთან, ბუნებრივია თქვენს აქტიობებს ჩვენ ყოველნაირად ვცდილობთ, რომ გავაშუქოთ და ამ მიმართულებით ასაუბრო ბუნებრივია ბევრია და მხოლოდ ერთი ჩართვით ყოველთვის ვერ შემოვიფარგლებით. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით სახელმწიფო გადადგამს შესაბამის ქმედით ნაბიჯებს. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ, რომ მოწოდების სიმაღლეს ეხართ მიუხედავად პროცესებისა და მადლობა ასე აქტიური გაშუქებისთვის კონკრეტული საკითხების.
ჩვენ ჯერათ გვენი ასე თქვა და გვერდში გიდგავართ. მადლობა. მადლობა თომა, თომა გაკაბაძე შესყიდული შესაძლებლობის მქონე პირთა მხარდაჭერისა და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრი აჭარის კოორდინატორი იყო ჩვენი სტუმარი.